იამაიკა კუნძულ სახელმწიფოა, რომელიც კარიბის ზღვაში მდებარეობს. მისი უახლოესი საზღვაო მეზობლებია კუბა და ჰაიტი. იამაიკა ფართობით საქართველოზე პატარა ქვეყანაა. კუნძულის სიგანე იმდენივია, რაც მანძილი თბილისიდან თელავამდე. იამაიკის ადგილობრივ ეთნიკურ მოსახლეობას ტაინო ჰქვია და ისინი არავაკულ ენაზე საუბრობენ. სწორედ მათ დაარქვეს კუნძულებს ხაიმაკა, რაც ქართულად ითარგმნება როგორც მიწის და წყლის კუნძული. დროთა განმავლობაში სახელმა ფორმა იცვალა და იამაიკად გადაკეთდა. იამაიკის დედაქალაქია კინგსტონი. ის ამავე დროს ქვეყნის უდიდესი ქალაქიცაა. კინგსტონი მე-17 საუკუნის ბოლოს დაარსეს. იგი ცნობილია ეკლესიების სიმრავლით. ქალაქს ყოველწლიურად უამრავი დამსვენებელი სტუმრობს. იამაიკის მსხუნვარე მზე და ულამაზესი პლაჟები ნამდვილად ბევრ ადამიანს იზიდავს. აღიარებულია, რომ იამაიკა ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი ადგილია მსოფლიოში. ქვეყნის ნახევარზე მეტი მთიანი რეგიონია, რომელიც დაფარულია ტყით და ნაყოფიერი მიწით. დანარჩენი ნახევარი კი საზღვაო კურორტებია. იამაიკის ბუნება გამოირჩევა მრავალფეროვნებით. აქ შეხვდებით მსოფლიოში პეპლების ერთ-ერთ უდიდეს ჯიშს. აქვეა მრავალი სახის ფრინველი. მათგან რამდენიმე მხოლოდ იამაიკაზე ცხოვრობს. ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ქრისტიანული რელიგიების მიმდევარია. ყველა საჯარო სკოლას ჰყავს ერთი სასულიერო პირი, რომელიც ბავშვებისთვის ლოცვას კითხულობს. ოფიციალური ენა ინგლისურია, მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნეთ, გავრცელებულია ადგილობრივი დიალექტებიც. იამაიკაზე ტაინოს ტომი მე-17 საუკუნეში გადმოსახლდა. პირველი ევროპელი, რომელმაც კუნძულზე ფეხი დადგა, კრისტოფერ კოლუმბი იყო. მას ესპანელი კოლონიზატორები მოხვდნენ. ქვეყანა მალევე იქცა მათ კოლონიად. მე-17 საუკუნის ბოლოდან კუნძულზე ძალაუფლება ბრიტანეთის იმპერიამ იგდო ხელთ. ბრიტანეთისგან დამოუკიდებლობა მან 1962 წელს მოიპოვა. დღეს ქვეყანაში კონსტიტუციური მონარქია და მას ფორმალურად დედოფალი ელისაბედ მეორე მართავს. ქვეყნის ეკონომიკაზე ტურიზმთან ერთად მნიშვნელოვან გავლენას ახდენს შაქრის და ბანანის წარმოებაც. აღსანიშნავია, რომ იამაიკა ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო, რომელმაც ბანანის ექსპორტი დაიწყო. მთელ მსოფლიოში პოპულარულ მუსიკოსის ბობ მარლის სამშობლო იამაიკა იყო. სწორედ ბობ მარლი გახლდათ მუსიკალური მიმდინარეობის რეგის დამაარსებელი. მისი ერთ-ერთი ცნობილი ჰიტია No Woman, No Cry. მისი სიმღერები ხშირად ატარებდა პოლიტიკურ ხასიათს და გამოდიოდა შავკანიანების დასაცავად. იამაიკა ცნობილია ლამაზი ქალებითაც. მის მსოფლიოს ტიტულს ძალიან ხშირად იგებენ აქაური გოგონები. ამ კონკურსში გამარჯვებულების რაოდენობით იამაიკა მსოფლიოში მესამე ადგილზეა. აღსანიშნავია, რომ დასავლეთ ნახევარსფეროში იამაიკა პირველი ქვეყანა იყო, სადაც რკინიგზა გაიყვანეს. ამ მხრივ მან ამერიკის შეერთებულ შტატებსაც გაუსწრო. კუნძულზე რამდენიმე ათეული მდინარე და ტბა, რაც უფრო მიმზიდველს ხდის მას. იამაიკაში ჩასული ტურისტი აუცილებლად მოიხიბლება მშვენიერი ბუნებით, ოქროსფერი სანაპიროებით, ტრადიციული მუსიკით და, რაც მთავარია, ადგილობრივი სამზარეულოთი.